მამის სათამაშოდ მივდივარ. მიანად იყავი. ჩემს ძმას სანდრო ჰქვია. იცი რა კარგია ფლენა? არა, მეშინია. მიდი, რა მაგარია იცი? არა, ვერ შევძლებ. არც ისე მაღალია, ნუ გეში. დედა გამიბრაზდება. მაგიოროდ მამა დაგიწევს. მიდი გადავხდი. კარგი, ვწდი. სანდრო, რა მოგივიდა? რა მოხდა? რა გააკეთა შვილო? ფეხი დამიცდა. თავი მტკივა. ნუ გეშინია მამ. კარგად იქნება. ჩემზე არაფერი უთქვამს. კიდევ კარგი, თორემ ამას უარესი შედეგი მოჰყვებოდა. სანდრომ ალბათ ეს ყველაფერი სპეციალურად გააკეთა. არა, ამას არ იზამდა. აქამდე ყველაფერი კარგად იყო. მე და სანდრო კარგად ვუგებდით ერთმანეთს. როცა დედიკო მას მანქანას ყიდულობდა, ჩემთვისაც მოჰქონდა თოჯინა. მაგრამ ერთი თვის წინ ყველაფერი შეიცვალა. სანდროც აუტანელი გახდა. სულ ცუდ ხასიათზე იყო და აღარ მეთამაშებოდა. მშობლებმა გადამიყვარეს. მთელი ყურადღება ჩემს ძმას მიაქციეს და მე ზედაც აღარ მიგურებდნენ. დედა კექსი მინდა. დედა მეც მინდა კექსი. არ გესმის ჩემი? მე დედა და მამა ზღვაზე მივდივართ და სასვენებლად. შენ კი არ რჩები. ამან სულ გამაგიჟა და გადავწყვიტეს სანდროს სამუდამოდ მომეშორებინა თავიდან. სანდრო ტირიდით გაიქცა მშობლების ოთახში და უთხრა, რომ მისი მოკლა მინდოდა. მაგრამ დედამ და მამამ დატუქსეს და უთხრეს, ჩემთვის ასეთი რამ აღარ დაებრალებინა. საბრალო სანდრო, ახლა მაინც არაფერი იყო მისი ბრალი. ახლა ღამის 12 საათია. სანდროს რამდენი ხანია სცინავს. მშობლების საძინებელში ჩაქრა შუქი. ახლა კი სანდროს ხვირის საშუალებას ნამდვილად აღარ მივცემ. თოკს მოუჭერ კისერზე და როცა სუნთქვა შეწყვეტს, ოთახიდან გამოვა. დედა და მამა მის გარეშე წავლენ დასასვენებლად. და როცა ისინი დატოვებენ სახლს, მე სანდროსთან ერთად დავბრუნდები ბაღის ბოლოში, იმ საშინელ თეთრ ყუთში, სადაც ერთი თვის წინ დამარხეს.